კახეთის რეგიონში საგარეჯოს მუნიციპალიტეტის ნაგავ საყრელი სამშენებლო სამუშაოები უახლოეს დღეებში დასრულდება. დღეს პოლიგონი რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრმა მყარი ნარჩენების მართვის კომპანიის დირექტორთან ერთად დაათვალიერა. ქვეყნის მასშტაბით გასულ წელს რობა პრიორიტეტული ნაგავ საყრელის მოწესრიგება დასრულდა. ამჟამად 11 მოქმედი ნაგავ საყრელი საექსპლუატაციო რეჟიმში მოყვანა მიმდინარეობს და სამუშაოები წლის ბოლომდე დასრულდება. განახლებული ნაგავ საყრელის ექსპლუატაციაში შესვლის შემდეგ ნარჩენების სპეციალურ უჯრედებში განთავსდება, რაც უზრუნველყოფს მოსახლეობისა და შინაურ ცხოველთა უსაფრთხოებას. პროექტის საერთო ღირებულება 170,796 ლარში ადგენს. მიმდინარე წელს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრომ დაიწყო ნაგავსაყრელების მოწესრიგება. ჩვენი მთავრობის ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ 8 ნაგავსაყრელის კეთილმოწყობა უკვე დასრულებული არის და წლის ბოლომდე დამატებით 11 ნაგავსაყრელი შევიდა ექსპლუატაციაში. მნიშვნელოვანია, რომ არ არსებობდა არანაირი საკანონმდებლო ბაზა და პრემიერ-მინისტრის დავალებით უკვე მომზადებულია კანონპროექტი, რომელიც თავობა მოიწონა და წარუდგინა პარლამენტს განსახილველად. საგარეჯოს მუნიციპალიტეტში დასრულდა ნაგავსაყრელის კეთილმოწყობის სამუშაოები. განახლებული ნაგავსაყრელზე უკვე ახალი სტანდარტებით მოხდება ნარჩენების მიღება და განთავსება. პარალელურად მიმდინარეობს კახეთის რეგიონში ასევე ახალი სამი ნაგავსაყრელის კეთილმოწყობა და მიმდინარე წლის ბოლომდე დასრულდება.